ჩვენი საქართველო. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა ჩვენი საქართველო და მისი წამყვანები მე გიორგი გუგუშვილი და ბატონი კობაჩოპლიანი. მოგესალმებით ბატონო რადიო მსმენელებო. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ერისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც ალბათ ერთგვარი ლეგენდის სახითაც არის და არსებობს და ცოცხლობს დღესაც ყველა ადამიანის მეხსიერებაში ჩვენს ქვეყანაში. ეს არის ფერეიდანი და ფერეიდნელი ქართველები. დღეს ჩვენი გადაცემა მიეძღვნება ამ საკითხს. ჩვენ ვისაუბრებთ ფერეიდნელ ქართველებზე, რომლებიც ცხოვრობენ ფერეიდანში, იმ ცხოვრების წესზე, ოჯახებში არსებულ მდგომარეობაზე, ერთმანეთთან ურთიერთობაზე, საქართველოს ტრადიციებზე, დამოკიდებულებაზე, რა თქმა უნდა, იმ სიყვარულზე, ასე ვთქვათ, ძაფებზე, ურთიერთობისა, რაც არსებობს ერთმანეთს შორის იქ ფერეიდანში მცხოვრებ ქართველებში და იმაზე, თუ რა დამოკიდებულება, რა იმედები, რა გრძნობა აკავშირებთ მათ თავიანთ ისტორიულ სამშობლოსთან, საქართველოსთან. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი საკითხია. მე მეცაც ვიტყოდი, 400 წელიწადი მნიშვნელოვანი საკითხი იყო ყოველდღიურად აქაური ქართველებისთვის, იქ გადახვეწილი ძალით გადახვეწილი ქართველების ბედი და მათი ამბავის მუდმივად გაგება ძალიან რთული იყო, მნიშვნელოვანია. მე ერთ რამეს ვიტყვი, ჩემი აზრით, მინდა რომ მცირე რაღაც მოსაზრება გაგაცნოთ ჩემი. მე ვთვლი, რომ იქ ქართული სული არის შენახული იმ რაღაც განსაკუთრებულ მდგომარეობაში, რაც შეიძლება, ხო, რა თქმა უნდა, და შეიძლება აქ ამის დეფიციტი, მოდით ვიყოთ მართლები და გულწრფელნი, ამის დეფიციტი ჩვენში არის. და რაც მთავარია, მე მგონია, რომ ბევრი რაღაც ჩვენ სასწავლი გვაქვს ფერეიდნელი ქართველებისაგან, სამშობლოს სიყვარულიც, ერთგულებაც და მისი გულით ტარება ყოველდღიურად უკაცრავად. და ასევე მნიშვნელოვანია ის, რა თქმა უნდა, რომ ამდენი საუკუნის განმავლობაში უცხო გარემოში, რომელიც შესაძლოა დღეს უკვე მშობლიური გარემოს ნაწილი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ადამიანებმა ძირითადმა ნაწილმა შეინარჩუნა ენა, შეინარჩუნა დიდმა ნაწილმა ენა, შეინარჩუნეს ოჯახებში და იდენტიფიკაცია, გვარები, მეხსიერება იმის შესახებ, თუ საიდან, რომელი სოფლებიდან, რომელი ადგილებიდან არიან ისინი წარმოშობით, და სურვილი იმისა, რომ დაბრუნდნენ. ყოველ შემთხვევაში მუდმივად ურთიერთობა ჰქონდეთ. რა თქმა უნდა. მოდი წარმოადგინოთ ჩვენი სტუმრები. დღეს ჩვენ ორი შესანიშნავი ახალგაზრდა გვყავს სტუდიაში სტუმრად, ფერეიდნელი ქართველები, ბიძაშვილები, ამირან ონიკაშვილი და სინა ონიკაშვილი. მოგესალმებით, მეგობრებო. გამარჯობათ. გამარჯობათ. უპირველეს ყოვლისა, ნუ ვიცი, დაახლოებით 1 წელიწადი აქ იმყოფებით, ხო? ხო, მიდივართ, მოვდივართ. აჰა, ასე მუდმივ სვლაში ხართ. კი. აი, პირველი შთაბეჭდილებები როგორი იყო, როცა შემოაბიჯეთ თქვენს ისტორიულ სამშობლოში? ეხლა ალბათ უკვე 1 წელი გავიდა და სხვანაირად უყურებ. 1 წელი კი არა, ეს აი როგორ მოგიყვე, ჯერ საბჭოთა კავშირი ახალი დაშლილიყო, რომ მამაჩემთან ჩამოვედი საქართველოში სტუმრად. ზვიად გამსახურდიას პერიოდში. ანუ ბავშვობაში უკვე ნამყოფი ხარ? ვიყავ ერთჯერ, როგორ სტუმარი. ერთი წელი აქ დავრჩი და მამა აქ იყო მაგდროისთვის? მამა მომიყვანა აქა, ხო, და ექიმთან. და ეს იყო ზვიად გამსახურდია, ეს დროს ცოტა არეულობა იყო, საბჭოთა კავშირი ახალი მოშლილი იყო, ცოტა ისეთი ის იყო. აქ ვიყავ და მე უკვე მიკვირდა, მამაინც ბაუში ვიყავ და ეს სადა არის, სადა ვარ, აქ სადა ვარობა არის. და მამა ჩემმა სპეციალურად მამიყვანა, რომ უფრო გამაცნოს, რომ აი შვილო, ჩვენ აქიდან ვარ, წარმოშობიდან აქით ყოფილვართ, საქართველო არის ჩვენ ჩვენი სამშობლო, სამშობლო
چون وارد دیری داد که آخر دیدن ایس میخوای بود داد میت زان میخارو دا باوشی که وقتی سلیسا تن مخصوص ماشین که اکیم زوری کو زورا با سوزه خود ساک باوش تا این ماچیس دیر میسی ماچی اپراتی رو که تخلزه خدا دویس ماشین ارتی چلی جر اکوی قاو ایم تو چی که قولا پریمنگونه گاویگه رو گراری داد Anu, șentui să aflai zgarimo, cu e talia în actua, miciu adaptație ca un lilic. Ei, ei, este o mașină care e gavige, cu e tota isiru, ai imis mere să ai tot miuhti, cu la persta, ai rugurari, cion. Cion. Cion tasuri, Troi birugor copila irats mo istoria istoria și Radcom da Modi vidre galdrept metne telefonis numers gamoatskhadeb studiis to dartsmnebuli var smeneli aktivuri ikneba da amito arminda da autovo ise chveni studiis nomrebia 240 91 92 dagvireket Adnamiran Ik pereidan și ai rugur axzerdit cartul adamianis chorebas. Ai tkveni magalitze, tkveni axloblebis imativistan urtiertoba gaqt. Ki urtiertoba gaq magalitat, ai im mashin me rosa chamovedi akha da is iqo ro daubrundi tsavedi Iranshi, baushi viqav. Qvelas undodan, qvelas otsneba chi konda ro movide sakartveloshi. Da me meunebodes, mai met metav shen ro tsakhedi, metav shen ro inakhedi sakartvelo samshoulo. Geketkhvoden ratkva. Geketkhvodes kho, rogor iqo shouravio, shouravis uzakhodes iranulat. Sabchota kavshir suzakhodes shour, amiran shouravi rogor inakhevo, rogor iqo. Da, ai acest is mașin isico, da, cel as undo da, ai, mara zan zneli co, asla, mosla, sa cartule, și ai rugat să vigat să mehla, să uide să tau șot, ravici, su, schoso pliuși, iset na era zneli co. Mere, nela, nela, gad vilda, da, da, ai spes asla, mosla, se vi ufro, Iho Elchi Jemshid Givanashvili, romelis gardaitsvala ertit fe ari ghmerts matskhonos. Imam bevri mogoshela, nu dogokhmara am urtiertobis ai aghdgenash. Kho, ragats khidi dadga maints. Kho, kho, mishnelovani. Imis mere kide, ratkma unda madlobas moqtit sapatriakos Ilia Mevores. Uțumindesi, imam bevri dogokhmara, ai chamovide pereidanshi da mica chmogutana sakartvelosi da khalqmat kargad miigo, kargad qvelas gaukharda, qvelam kargad is ikna. Imis mere ravits zuraba iqo Juania, Pergen ministri iqo, chamovida khmertmatskhonos, isis daofaset, isis avnakhet. Imis mere politikosebs saertod Handakhan chamodni. Batono Sakashvili iqo, romelis iqo pirvel prezidenti ro chamovida daapasis khalqi. Khalqsats gookharda, khalqmats kargad miigo. Da es aradrus ar dogo miqvebis ro chamovida ikha da dogo pasa da chonts vapasebt imas vins gopasebs chon. Kai kha. Da ra imis mere kide ari enakhlats modian, magalitad batono Usupashvili iqo chventan modian, sportmanevi movides Eldar Kortanidze movida. Ignes Khodas kho khalqebis sakhiobebi rejisorebi ai khla iqo Datuk Enciashvilis konserti ak chatara Iranshi da kartveli ma qvela mivide ikha kargad mires darbazi gaiso su kartvelebizan da undat anu a interesebs im khalq sakartvelos istoria sakartvelos kultura sakartvelos politika saertot uqvart ro itsoden da Tanu gvart rak moiden dasakhlden, ak iqon, ak itskhoron. Daumete kartvelebi gaumravleto. Rats upro metat khalqi, anu gaumravlebit, ratkma unda upro zlieris vikhnebit. Ratkma unda ori ezeros. Da, raitsi, mara khla tu eseti is iqos ro upro gadvildes, anu tsasla mosla, upro anu im khalqmats ai
ადვილად მიიღონ მოქალაქობა. ოღონდ მართლა თუ იქნებიან ქართველი, ანუ სუბტაჟიში ისეთი გასაგებია. ანუ ჩვენს ეთნიკურ ქართველებზეა საუბარი, რა თქმა უნდა. იყონ ფერეინელი ქართველი. ის გასათვალისწინებელია, ვიდრე სტუდიაში შემოვიდოდით, ამირადმა თავისი ისტორია მოგვიყვარო. Მისი დედმამიშვილები, мама თვითონ მოქალაქეები არიან საქართველოს და დედას არ მისცეს და უბრალოდ მე მიჩნდება ზოგადად ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურების მიმართ კითხვა, აი ლოგიკა სად არის? იქნებ ვინმე მახსნას და გაამართიონ ეს პრობლემა. Are ეს კი ახლა აი ცუდი კი არ არის, მაინც მიხარიან რომ ძნელა გაძლევენ. Ეს რა თქმა უნდა, იმიტომ შეიძლება რომ რა ვიცი, ხო ამბავები, ვიღაცა მოიგეს და ხო და როგორც ქართველი ისე ხო, მაგრამ ამ შემთხვევაში ახლა ოჯახის დედას რომ მაგრამ ეხლა იტყვა რაღაც ის ყოფილა, მაინც ვიზალებ რა დასახან დაკავშირებს. აა და შეიძლება გართულდეს რაღაცა. ფათაშორის ერთჯერ აი ეს ჩვენ ქართველი ფერეინელები ახალგაზრდები იმბობთ რომ მეტად ერთი რაღაც გუნდი იყოს ან ადგილი რომ ქართველები იყოთ როგორც აი დავში მოწმე რომ აი სადღაც 10 15 20 25 ადამიანი გვისხეთ ვინც მოდის ჩააბარებს მოქალაქეობას. აა რო თქვენ რაღაც გარკვეული ფილტრის და ეს მართლა ჩვენი არ არის უცხოელი ხო და არა ისი რო უფრო დავაზუსტოთ ეს არის უფრო დავაზუსტოთ რომ ის რა იყოს ახლა რაღაცა გამოკითხვის ან ჩვენ სახელზე ვიღაცამ რაღაცა გააფუჭოს და თქოს მე ვარ ფერეინელი ან რო სპეციალურად ეს ზოგი გააკეთებს ახლა ესეთ რაღაცას რომ იმიტომ ეს ჩვენს გუნდად ესეთ გუნდი რაღაცის გაკეთება ან რა ვიცი ისეთი რამე რომ ვიღაცამ არ გააკეთოს ცუდი და საქართველოსთვისაც და ქართველებსთვისაც საერთოდ და ფერეინელებსთვისაც და ჩვენი სახეც რო გაფუჭდეს და აი რა მინდა გითხოთ ამიდან სინა თქვენ თქვენ კარგად საუბრობთ ქართულად და ეს როგორ ისწავლეთ ქართული და რა საშუალება გქონდათ ან სად ისწავლეთ? ხო ალბათ რომ დავიბადეთ ხოლმე იმ ოჯახში ვისწავლეთ და როგორც სამშობლოს სიყვარული რომ წინაპრებს აღე ბაბუას ხე და მამას ხე მოდიოდა ენაც შეინარჩუნე და მოგცდა ჩვენ ახლა რა ვიცი თანამედროვე ქართულზე ხო ჯერ კარგად არ ვიცით მაგრამ ის რომ ადრე ჩვენთან იყო ის ქართული ბოდიში სინა მსმენელი ყავს და მოდით დიდხანს რა ვასწევინოთ მოусმინოთ გისმენთ. Алло, გამარჯობა. გამარჯობა. დიდი მადლობა იმისათვის, ვინც აკავთ მოწეული აქ თქვენ დღეს. მე თვითონ აფხაზეთის ქალაქ სოხუმიდან ვარ და მე მესმის რას ნიშნავს საკუთარი მიწა-წყლის სიყვარული, საკუთარი იმ ადგილის, სადაც დაიბადე და გაიზარდე. და მე კიდევ მინდა უთხრა იმ ადამიანს ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ასე ლამაზ და ასე გულით საუბრობს ქართულად. ეს რამხელა დიდი პროგრესი არის და რამხელა დიდი სიყვარულია ჩახსოვილი ამაში, იმიტომ რომ ამდენი საუკუნეების განმავლობაში მათ ვერ დაივიწყეს თუ არ დაივიწყეს ქართული უფრო სწორად და საუბრობენ ქართულად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მეორე ზარი გისმენთ? Алло, მოგესალმებით, მივესალმები თქვენს თემას, ძალიან სასიამოვნო თემა. მივესალმები პერსონალურად ბატონ ამირანზე, ასეთი კითხვა მექნება. თქვენ იმ ხალხის თამომარი ბრძანდებით, რომელიც ოცნებობდა საქართველოს დაბრუნებას, აი ცისარტყელის ქვეშ თუ გაძვრებიო, დაბრუნდები საქართველოში და ძალიან კარგად აქ შენახული ქართული ენა და მივესალმები, დიდ მადლობას მოახსენ და ასეთი კითხვა მექნება. აი სარწმუნოების ხრი, თუ შეინარჩუნეს სარწმუნოება, რა გვარისაა ქართული გვარი და რომელი თავობის თამომავალია? მე დიდი მადლობა, გვარი ვახსენეთ. მაინტერესებს აი რომ მოცნებდნენ ქართველები საქართველოში დაბრუნებას, ის პირველი შთაბეჭდილება როგორი იყო? დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გვარი რა გვარი იყო? არა, არა, გვარი ეთყობა მსმენელი თავიდან არ უსმენდა, გვარი ჩვენ თქვით, აქ ბიძაშვილები ყავს მეთქი ეთერში, ონიკაშვილები არის გვარი. ეს რა საკითხია, გვარი იმიტომ რომ გვარი ის იყო, ანუ ჩვენ წარმოშობიდან ხო კახელი ვიყავით. კი ბატონო. ონიკაშვილი ვიყავით გვარად. და ეს გვარი უკვე
ჩვენთან დარჩა, ანუ ჩვენ ბაბუა, ბაბუა. ხო, ხო. შემოგჭა თუ შემოგჭა, შეძლებოდა და ასე. ზუსტად კი არის. სპენელი პოს, სპენელი პოს ისე გიზმენ ხაზზე. Alo. Diasmen. გამარჯობათ. გამარჯობა თქვენ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ. მე მაგალითად აი ესეთი ის შეკითხვა მაქვს და პირიქით სურვილით, აი რომ ჩამოდიან ფერეიდნიდან. Ара акт мат сурвили რომ ჩვენ ოჯახებში იყვნენ მაგალითად სტუმრად და ჩვენ მათთან რაღაცა გავაბათ იცით აი ესეთი სიყვარული და სურვილის დაახლოვების აი თქვათ გოგონები ну ისეთ ოჯახში სადაც ну თქვათ მარტო ხელა ადამიანია და ოჯახებში შეიძლება გოგოც და ბიჭიც და ვის შეიძლება მივმართოთ ამის შესახებ. აი თქვა და ნო მეტყვია ახალგაზრდები. ჩვენ მასტუმარ მეორე მეორე სვენელია დიდი მადლობა. ამის სურვილი აქვს და სიამოვნებით. დიდი მადლობა თქვენი ზარისთვის კიდევ ერთი ზარია გისმენთ. გისმენთ გამარჯობათ. ეთერში ხართ. გაწყდა ხნა. გარდით. გავაგზავნოთ ჩვენი საუბარი. არის ეთერშია. დიახ გისმენთ. გამარჯობა ბატონებო, მე სამწუხაროდ სტუმარს. არა მარტო თქვენ ზაწთელი სტუმრებს, ორი სტუმარი ყო. ბატონებო, ორი სტუმრებს, ორი სტუმარს მე ვსანდი და. აი წეგან ახსენეს ონიკაშვილები ვარ თო წარმოშობა. მე მეგობარი მყავდა ამხანაგი თანაკურსელი თელაველი ონიკაშვილი და ალბათ მისი გვარსაც მოძებნიან, ბევრ საქართველოს და კარგად ეკნებიან და რამიდან და მე თქვა, აი ესეთი ხალხი ქართველები რომლებიც ძველი წასულიანია და საქართველოს დაბრუნებიან, ისინი უფრო უპრეტენზიო და უფრო ადვილად ორისხო მისაღებლები არიან, ვიდრე თქვა მაგალითად ოსმალეთში როურიგებს გაოსმალებულ ქართველებს მოქალაქეობას და აი ესენი ნამდვილად უნდა მიახედოს მას საქართველოს და ალბათ ძირთვის კახური დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, გავაგზავნოთ. სინა საუბრობ და გააგზავნოს. ხაზე ყოთ სტუმრობასთან დაკავშირებით და იმაზე თუ ქართული როგორ ისწავლეთ ოჯახებში, რა პირობები ჰქონდათ ქართულის შესწავლისთვის. და ვისწავლეთ და გავაგზავნეთ. ადრე მამაჩემმა მითხრის ხე რომ ჩვენ ახალგაზრდა რო ვიყავით, სიტყვებზე ძალიან ბევრს მუშაობდით, როგორც ის პერიოდი იყო და ისწავლეთ. ეხლა ჩვენ პერიოდში მოელით გავაგრძელეთ ძალიან კულტურაზე რა გუყვარდა. ან როგორი არის ქართულ სუფრები, როგორი არის ცეკვა, მუსიკა, მაგრამ ცეკვა და მუსიკას ვერ მოძივეთ. უფრო საჭმელებზე წავედით სუფრაზე. საჭმელებზე რაღაცები გავუკეთეთ ჩემი მეგობრებო. აი საინტერესო რამდენად იყო შენარჩუნებული თქვა რა რო ჩამოხვედი რა სხვაობა ნახე კერძებს შორის. ანუ აქ რა საჭმელები დაგხვდა თუ ქონდათ იქ საჭმელები რაც აქ იყო. არა დაახლოებით ვიცოდი ხო რაღაცა მაგრამ ეხლა წელს ერთი წელია ორი წელია რა რო ფერიდანჩი გაიცნეს გაკეთებას, ხინკალის გაკეთება. აჰა. მანამდე არიყო. იცოდეს, იც ეჭამად რა, შეჭამად, ეხა ჩამოსე, მაგრამ იქ არიყო, არიცოდეს რა ძნელიყო რაღაცა. და ეხლა ოჯახებში კეთდება, სუფრები გაიშლება, ხინკალის იქნების და რაღაცა ხაჭაპურის გაკეთება უფრო დაისწავლეს ერთსა და უფრო ამ თემებზე მიდივანთ. ეხლა არიან აგრძელებენ ჩემი მეგობრები თანჩაცმელებზე რა როგორც იქ არის ეკავრი ისე ცეკვები თანჩაცმელები ისები და გაგრძელდეს და ფერიდანჩი იყოს. Ну კარგია რომ აი დათო კენჭიაშვილი ყოფილა და კონცერტი გაუმართავს, ეს დიდი პლუსი არის. ალბათ ჩვენი შემსრულებლები ხალხური სიმღერის ხო ალბათ აქვს და პირობები შეიძლება შესაძლოა. რა თქმა უნდა და სულიცაც გამოთქვამენ, რა თქმა უნდა, იმედია, რა თქმა უნდა, იმედი. კი ბატონო, ეს იყო კალპატონი იყო დარეკა აფხაზეთიდან. ეხლა ნიშნელობა რა რომელი მიწას ხმე ეს ჩემაზე ალბათ სადაც რო ქართველი არსებობს ის მიწა არის საქართველო. როგორც ფერეიდანი არის ნაწილი საქართველოს, პატარა საქართველოს დაუძახით, ეკაც ის არის. ხო. ნიშნულობა რა ქეხლა ის რომელ თავრობას უჭირა, ვის უჭირა. თავარი ეს არის რომ ქართველი ოჯახი იქ იყოს, ქართველად ლაპარაკობდნენ, ქართველი კულტურა შეინარჩუნა და ასე.
Ho, es tradiție, pro ai rogori cu mainț zveli tradiție, bio romelic halma im cartfelema țaires ta internet. Da, are magalitat ehlat peredanși naț are mara peredanși poara, pro peredanii soplepci. X a dat horomen de cartfelevi. Pro magalitat ahaltels, anu პირველ აი ზამთრის ახალწელი საქართველოს ახალწელი. Ანუ კლასიკური ახალწელი როგორც აღინიშნება დანარჩენ სოფლებს 1 იანვარს. ხო, ვატკანი რო მიაპეიქ. აჰა. და როგორც ხდება ეს მიაქვს ვატკანი და შემდეგ. ეს ადრე არ იყო რამდენადაც მე ვიცი. ადრე ჩაულებრივად როგორც წესია ისლამურად 22 მარტს. აი შეიცვალა ეს ხო? არა, წესები იყო ახალწლის აღნიშნა. წესები ხლა წესები ბევრი წესები შენ არ შუნებულია მაგალითად. Აი და ძირითად ისეთი დღესასწაული ყველაზე მნიშვნელოვანი ოჯახებში აღინიშნებოდეს და რაღაცა საერთო სახალხო რაღაც. Ხო, არის ბევრი წესები აი მაგალითად აი ეს ერთმანეთთან ურთიერთობის იმაზე. დანიშნა ქორწილი რა. ქორწილი, ხო, დანიშნა ქორწილი. არის სხვადასხვა რაღაცები. Aha, s-a interesat. Ai să te cuaruarez tu, am de nimerat să azi legende viu ca ușir de bămiște. Im quasi im bob, istoriul cuaruarez, am ogolu vas uzahian. E sari, ai, mă hoțe, mai insițian, magis istorie cargat, la mirat gamigi, iar o acau adrem terilo modi oda, oda, im quidan gamodi oda, sminda Gheorghi, oda, ehmare, oda, am halxu, anu. Jariscațeps. Nu ar fi mers chemul viden în imaci. Calaxiro, tațuli, on. Să le nu legenda. Terizgan. Da, e chide, e cu batara, gamokva, uliadila, e calebis kvab, suzahian, calebis kvab, e anu sadat. Gamokva, uli. Ho, sadat, teriro, modi, vode, da, meric. Imale vode, da. Imale vode, da. Agetev de sacim ele, da, x horov de zdroibi, da, merem teriro, midi, vode, da, merem. Runde voi de scalaci, da. Ca să gheri. Ai, s-a interesat, ce în manam și mă uit, vidre și mă uit, s-au obrobit, s-au dat s-o imartule baze, rogor, este cu adrogori, canvitare ba regiun și ai ramdenat canvitare buli regiunia, ramdenat halhi tasak me bulia, ramdenat, este cu adrogori, perovani profesii, halhia, ai perida, sakmianuba, ziritati sakmianuba. Clau, ჩოლე ბურად არიან ქართველები თქო ძალიან კარგად არა ცუდადაც არ არიან აი საშუალო მაგრამ განათლებული ხალხია დიდი კულტურა აქვთ ძალიან ის არის ამაყობენთა იმ კულტურაზე იმიტომ ძირითადად საქართველოს კულტურა არის ის რაც რა თქმა უნდა აქვთ და თან განათლებული ხალხი და კაი ხალხია საერთოდ ფერედენები ძალიან კარგებია და ყველას უნდა წამოსლა ყველას უნდა რა მოვიდე საქართველოში აი რა შეხედავს რა პრობლემები არის ძირითადად თქვათ იგივე წამოსვლის ხრივი თქვათ ხელი შემოაქტიური როლი არის ან თქვათ პირიქით აი ვინ გიწყობთ ხელს თქვათ სახელმწიფო რამეში თუ გეხმარებათ საპატრიარქო ახსენეთ საპატრიარქი ამის გარდა სხვა ორგანიზაციები თუ რამეში გიწყობენ ხელს საპატრიარქო რა თქმა უნდა ეს პირველ ნაბიჯი იყო რაც საპატრიარქომ დათგა ანუ პირველად პატრიარქმა იყო რომ გაადვილა უფრო აი ეს და აქაც კარგად პატრიარქის ინიციატივა იყო აქაც კარგად ის არის აი ქართველებთან და მითმეტეს ფერეინელებთან და ძალიან კარგად ის იქნა აი ჩვენ არადროს ეს მთელი ცხოვრება არ დაგომის ღირს დედმამაზე და მამაზე საკუთარი მამაზე დედაზე უფრო მეტად ყურადღება მოგოქცივა და მართლა ხლა გასაგები ამა აი როგორ უნდა მაინც არ ვიცი რა აი რანაირად უნდა უპასუხოთ პატრიარქს ემ ხელა აი სიკეთე რო გააკეთე სახლია თავშდები ხო რაღაცა სპეციალური საპატრიარქო სახლი მისცა ფერენლევს კი რა თქმა უნდა თუ ვისაც სურვილი აქვს ჩამოდის ჩერდება არანაირი პრობლემა არ არის
Ai surveli, prezdreubit, pe uria, pe edanși, țamosuleli. Și cu elea sunt de țamosuleli. Cu elea sunt, da. Așa, pe renele, ic, sau brumen, cartul, cartul e carga dițian. Așa, ai accente mai înscona ai rugu. Mă, ce mi-e accente, mă, pe renul e accent. Cartul e șeile, mă, șenzen, mă, carga dițian. Ara, zveli cartul. Ce am le privi, am băbe, imerului dialecti, cu arse, ce să zis pe renul dialecti. Mă, ești accente, mă, înscona ai rugu, se picromelu, ariți, san, cartul ariți, san, ara, ise carga dițian, da, zan magrat icien cartul, mara accent kiloros, khona irie, chota imasakete. Arasorat zudgebien sak. Ho ai sitqis bolos ro chon ai magrat pereidenleb qes ro umete, chamaiqva qes, aiqva qe, maiqva qe, ai ეგრე რაჭველებიც უმატებთ ხოლმე ქვეშენი ჭირიმე შეკაცო ეს განსხვავებ მე მგონი ალამაზებს ქართულსაც სამყაროსაც და ზოგადად ეს პირიქით კარგი არის აბა ყველა ერთი იმითი ვერ იმეტყველებს და რა თქმა უნდა ვითვლეს რეგიონებს ეგ სილამაზე აქვთ რავალფერო როგორც რო მაგალითად ამ აქცენტისგან ვიღაცამ დაიწყოს ქალაქში თბილისში ჩემთან ხო ინგლისურად ილაპარაკოს ან სხონ არა ესე მეუნი მიონ სახეთ მართლა ქართველი ხარ სუფთა ქართველი ხო და რატო ცოტა გეთახმები მას ვინც გეუბნება ხო ყველა მე მიგვის რომ ქართველსა ეგეო ხარ ძალიან ქართველი ხარ ქართული სახე გაქო და მარტო მე კი არა თელი ფერეიდანი ასე ნუ რა თქმა უნდა ყველა ქართველებსა ეგო ანან და ქართველები არიან დაპოვის და იმ სახეზე ერთმანეთსა ეგო ანან რა თქმა უნდა ეს გენეტიკა თავისას აკეთებს არ დაიკარგებს გენეტიკა რა თქმა უნდა რა და ამაზე ვამაყობთ რომ ქართული სახეგო ქართველებში სისხლი მაინც რა თქმა უნდა ვითომ ის ხო იყო აი ქართველებმა იცოდეს ადრე უფრო აი უცხოელს რო გოგო არ გააყვანიან და უცხოელი განაც გოგო არ მაყვანდა დრო აი ხა ინტერესო ახლა როგორ აი ხლა როგორ ქორწინების საკითხი ქორწინები ანუ ქართველები ისევ ქართველებთან ქორწინდებიან თუ უკვე შეიცვალა არა ეს იგივე აი როგორც ადრე აკეთებდი ეს მაგრამ ძალიან ნაკლებად ძალიან იშვიათად და ძალიან ნაკლებად არის ვინც გააკეთებს აი მაგალითად უცხოელისგან გოგო მაიყვანს ან უცხოელსეთი გოგო მაინც ძირითადად მაინც ერთმანეთში კორწინდებიან ხო? კი, რა თქმა უნდა, აი 90% პროცენტი იმას აკეთებს, რომ იმას შევიდეს. სერიოზულად. აი, ვინ ინარჩუნებს, რა ქვია, გენოფონდს? ჩვენ ვისაუბრეთ იმ ადამიანებზე, ვინ საუბრობს ქართულად, მაგრამ ალბათ არიან ის ფერეიდნელები, ის ქართველები ირანში, ვინც თვათ შესაძლოა თავის იდენტიფიკაციას აკეთებს, მაგრამ ენა უკვე ნაკლებად დავიწყებული. აი ამ ადამიანებს ის თქმა შეიძლება რამდენ ბევრი არიან ესეთები, ან თქვა ინტერესი რომ ისწავლონ ქართული და რაღაც ურთიერთობა კონდეთ ისტორიულ სამშობლოსთან. კარგი, ახლა მაინც და მაინც ვინც სპარსულად ლაპარაკობს, არის ქართველი ჯიში, რო დავაბრუნოთ თაისი ენაზე, ანუ ისწავლოს ქართული და ეს მისი პირადი სურვილების ამბავია. ემას თუ მოახერხებს იმ ადამიანს, იქნების ღირსი რომ იყოს ქართველი და თუ ვერ მოახერხებს, იმის ღირსიც იქნების იყოს უცხოა და არა ქართველი. ანუ არის გამომგიდებული არის ადამიანი. რა თქმა უნდა, მასზეა დამოკიდებული. ესე რომ მე ვთქო რომ მაგალითად მე ვცხოვრობ თეირანში და მაშინ მე უნდა ვილაპარაკო სპარსულად, ეს არ არის რა თქმა უნდა მნიშვნელობა. რა თქმა უნდა. ეს ანუ იმიტომ რომ აი მე მყავდ და და დიშვილები ცხოვრობენ თეირანში დედაქალაქში მეზობლები ყავყე სუ თურქი და სპარსელი რა ვიცი სხვადასხვა ისე მაგრამ ბაუშები არიან 5 წლისა და 6 წლისა ლაპარაკობენ სუფთა ქართულს ხო და ჯერ სპარსული ენა არიციან სანამ სკოლაში რომ მივილენ ამ სკოლაში ანუ ეს ნიშნავს რომ ოჯახში თქვენ ყველა ქართულად ლაპარაკობთ და ეს ტრადიცია მუდმივად არის და მე სკოლაში რომ მივილენ იქ დაიწყობენ სპარსული სწავლას მეც ესე ვიყავ, აი სკოლაში რომ არ მისულიყავ ჯერ არ ვიცოდი სპარსული. აჰა. სკოლაში რომ მივედით, ნელა-ნელა ვისწავლეთ სპარსული და ახლაც რომ ირანში რომ ლაპარაკობ, ესე გონებიან რომ რატო აქცენტით ლაპარაკობ? ანუ ფერეიდნელებს თავისი აქცენტი ექნებათ სავარაუდოდ სპარსულად რომ ლაპარაკობენ. იქაც აქ და აქაც აქ. საინტერესო. შვერი კახური დიალექტი იყო. საინტერესო. ანუ თქვა დედაქალაქელი თეირანელი სპარსი ადვილად მიხვდება რომ ეს არის ფერეიდნიდან ხალხი, ხო? კი, ეს არის ქაური. აჰა, შვენი, შვენი.
Modit, visaubrut, kide, iset temebze, romelic, mnișnelovanie, tu entuzi. Ai ramdenat, ce-i umbral programul? Ai telemizat, romelimi arhepstu, ičersik, mosahleoba, tu asta, canuitarde, satelite, bida, se șemde, garisam, se șoale. Anșelba gazeti, gamodis, rame, jurnali, cartul, turcel, de baragat, samedineze, ai aspeșturi, masa. Tu mi-am movis mine, sa si am nou informație, isef, de isef, vidreșe, movido, ditak. Patonul Gheorghe Hovnache ergeri televizionși Zan Magari gădățema Didi v-am luat Zan Mimetul Salien Mesia Bunaro Zan Nisico Mesia Bunaro Perei Dași Is Teheran și Nache Tepsci Im Tepsepsci ro Satelitori Tepsci Ai medisit ne Ai mspeneli cu asta Tutit Gismet Eterci hat Boge salve di ce mă cartele Vogiți o sfleti Caiha Camărgibat Caiha Minda rău, siharul de guliană s-o da. Aia, halchis n-ai ea trăuparde, s-am șobră, ce taurubăr da parlament, ce lebo da, am ce lama ce acasă. Didi madlova. Didi madlova zarestuis. Me risi kitva mindoda. Ramdenat, tvkat aris uamravi programa aris, sastavlo programebi im adamianebistvis, im kartvelebistvis, romlebits utskhoetshi. Gismeneli akhaz. Vedavamtavre kitva. Gismet. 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 Alo. Tiyak Gismet. Gamarjobat. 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 Saluan Maras Ramukhans. Sevimampina matkadatsema mimitavram. Gertu da vnehote klasuri kaviro sapatara brosura gamovida pereidreli gartelebi. Romelit gamocemuliko ambako da saracoli dredis. Romelit mat pirvelma imokzaures pereidanshi. Alien Gardon. Ughrmesi madloba, kide msmeneli kons. Didi madloba, kalbatono. Ughrmesi madloba. Gamarjobat. Gamarjobat. Ari zalen amazon vada. Me maksendeba. Ara reseni. Bashia chu kituda savigot ro da arbele, kartsole da kakhets ro da arbele da. Ro vikhals es tirili ekhats vindeba, ekhats molti tremle, magra rasi zalen beduku gmartoba gaviaren. Ești la mai interesant, rogut scorobel, neabdenia, raudenoba, neabdenia, pentru că vaci raudenoba, tu ești zdahul, ești zdahul, ești zdahul, ești Guarevi, aguarevi, aria, neva tu ești zdahul, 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 ești Guare biari bevi scoda scoda guare. Guare bida raudenoba. Raudenoba, scho. Raudenoba, ai ra cartveloba, ra raudenoba, ahla pereidaș. Ai tavi da hodam bevi cartvelo, rad gadasam, sama asia tasta, ravasa. Ai hodam de nici. Mere, zogi da ai hoda, zogi ravi, scoda scoda probleme, mai în scomova, scoda bachi da. Zogi șerț, ai ca ursa zuga doi, asta ravat, scho. Ehla, arian sadrat, ehla zustat chiar, mai urmăz da ati atasi. Meti, da? Meti. Ho, nu vin să-l bată. Ho, cu ei identificația sa. Da, ce este heilat, anu, tlianat, teiran și de ispahan și de pereidan și de soplep și de esari, ai un heilat. Am rau Ai guarebi, guarebi, rați gaxende bahla, șeni mezoblebis, ahloblebis, guarebi, claselebis, ai cartuli guarebi, tu gaxende bahla. Cartuli guarebi. Ai rogori guarebi, ia. Magal, deci avem hoodnica și lebi. Chibaton. De da ce mi usupa și lebi, nu pania și lebi, ia da, usupa și lebi, suza, în tom, țarmo și oidan, nici. Ho. Ioselian e biarian. Ioselian e biarian. Date să e biarian. Ioselian e ho, bebia ce mi Ioselian e da. Schoda schoarian, goare, bai, gugunat șvilevi. Ce mi n-a te sau, bai, se.
Ramishvilebi. Raucnauria, no ari guruli gorebits, svanuri gorebits. Ki, bevri sxodasxo isebi. Modit, ai me ver davasrule is kitkva, zalien ma interesebs. Ratkomna akhalgazdobis raudeneba didi ikneba da garkvel programebi avlis sashvaleba, anu survilebi tu ari da tu aris ragats programebi rasats tken gtavazoben, rom umaglesi daamtavrot tbilishi tkva. Zauli sashvaleba ekhla rogorts kartvelebi isetia chventis. Chovlebrua. Anu rovt cu dragat să gânsească ei cu asta, cu pasul. Și gavati ara. Ara. Marto. Ce vrei brăt? Marto că vigat să mai ro, chamo vides perei din idan da, undo de supro, cargat cartuze. Imet pelos. Istaulos. Isticne bisu pasul da. Dar nărcin dar gebi istaulaze. Anu rogor ce vrei brăt? Ce vrei brăt? Isetii regimii. Ce vrei brăt? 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 Ჩოლებრი ყოფილი ყო უფრო კარგი იქნებოდა უფრო ინტერესი იქნებოდა მაგალითად ახალგაზრდებს რა თქმა უნდა კი რა თქმა უნდა მეტი ინტერესი უფრო ინტერესი იქნებოდა უფრო ის იქნებოდა იმიტომ ქართული ხამანთ მაინც ფერეიდანში წერა კითხვა ისწავლეს ანუ ნელა ნელა აი ეს ადრე ვინც მოდიოდა ხდა მიჰქონდათ იმ ხალხს ხო ქართულ ამბანები ისები წიგნები თვითონ ისწავლეს აი თვითონ ქართველებს ვისაც უყვარდა ნელა-ნელა ისწავლეს აი რო ვთქოთ რომ ერთ ადამიანმა ან ორ ადამიანმა ეს გააკეთა რომ ხალხს ასწავლონ არა თვითონ ხალხს უყვარდა უბრალოდ აი იყნეს კი მეორებმა რომ გააკეთონ ეს საქმე მაგრამ ისინი იყნეს წილჩი აი წილჩი ჯიდეს ერთი სადღაც ერთი 20 ადამიანი იყო რომ უფრო მეტად ეცდებოდეს რომ ხალხს ასწავლონ ქართული. Იმ ხალხში იყვნენ ბევრები მოხუცები ეს ძველი ხალხი. ნელ-ნელა ჩვენ დასასრულს უახლოვდებით. ბატონო კობა და რაღაცნაირად შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი. Თქვენი სურვილები რა იქნება? რა უნდა გაკეთდეს საქართველოს? ხოდი სინათი დაიწყოთ, რომ არ დაგჩეს სინა ძალიან დაჩაგრული მდგომარეობაში. რა უნდა გაკეთდეს საქართველოსთან იმისთვის, რომ თქვა ხელი შეეწყოს ურთიერთობას, ენის სწავლას, კულტურის შენარჩუნებას და აი ამ ტრადიციების თავისებურებების ყველაფრის და რა ტიპის მხარდაჭერა არის საქართველოსთან თქვენი აზრი რა არის ამის შესახებ? ჩვენი სურვილი ხო იგი ხო ქართველების სურვილი ძალიან გვყავს ხო საქართველოს ყველაფერი კარგი იყოს რაღაც რომ აკეთებენ კარგად მაიქცენ კარგად იყნენ და ახლა იქ რო ფრეიდანისთვის რა გააკეთონ ალბათ მადლობელი ვარ რაც ეკამდი გავუკეთავყე ვიღასაც რო გავუკეთავ პატრიარქიდან დაიწყოთ და ვიღასაც რო აკეთებენ ალბათ უნდა მადლობელი ვიყო და თუ შეიძლება და ხო სურვილი აქვს ჩამოვიდნენ ეკა შეიძლება ვიღაცა ვერ ჩამოდის რაღაკეთები იქ რა იქ რა არიან ხო სახლი რა ამ ის საქმე სახლი რაღაცა ატყობილი აქვს და ესე გაკეთებულია და ეხლა როგორც უნდა ჩამოვიდნენ ეკ ეკ მაგალითად თუ იყოს საქმე სამუშაო ადგილები რომ ადვილად მიიღონ მერე როგორც ვეთქვით უნივერსიტეტი რა გაგრძელებები რომ იყოს და ვინთი ადვილად ეს პირველიდან რომ დაიწყოთ ეს მოქალაქობისთვის რომ იყო პირველზე საუბარი რომ იყო ესები რომ დაიწყოთ ესები ხო აკეთებენ ნელ-ნელა და თუ ესები იყოს უფრო კარგი იქნება და უფრო მაღლა მეტი ხალხი ჩამოვა და უფრო გაგრძელდება. და თემაზეც ეს იყო ახლა არის ბევრი სურვილი, ბევრი. დიდი მადლობა. დავამიცხადე რა ეთქვეს პატარა ბოდიშ თუ დრო არის. კი, გისმენთ. აი ახლა ახალი ეს აი ეს პრეზიდენტმა ბატონო მარგველაშვილმა მისცა სადღაც რამდენი მოქალაქეობა ფერეინელებს და ესეც რომ მაინც არ დაგომიზღეს რომ ძალიან კარგი გაკეთდა. დიდი მადლობა. რა თქმა უნდა. დიდი ხანი იყო და მადლობა სუხდით. ბატონო პრეზიდენტ. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა დასრულდა. ჩვენი სტუმრები იყვნენ ფერეიდნელი ქართველები. დიდი მადლობა სინა, დიდი მადლობა ამირან. ფერეიდანში ქართული თემის შესახებ. გაიხარეთ. ჩვენ კი ჩვენს რადიო სვენელს ვემშვიდობებთ მომავალ პარასკევამდე. გარდაცვალებით. ახლა.
ჩვენი საქართველო.